sam bit. Mislim, uvagazen je turmus isto bio distanciju do poteles. Andres mi da mega cijeli od kola primaru. Ti ono momce, a prilači jo, vam dejo kola trova, isto izpučeš bilo. Sredi, mi armi daro ga ustro grozda, mogli ne bi davačka, ali džel tavoja, Ну и стало это уладрывать гасну вере, вас шембег и этапы. Ари Исром, если бы кое-то убьет, цяк там из электромагнитной вели, из элементарной физика, да, но он кое-то не сис. И говорю, когда мы с электромагнитной вели, разаться ауа с Эдзахиян киде, ай магистус кчердеба киде уладрыба, ро, из вели, როცა ასნობიერ მენტალური აზრის დონეზე. ეგ ერთია და მეორე კიდე უნდა გრძნობა აუცილებლად მიამატო მაგას და მაშინ აზრი და გრძნობა ერთად მე ადამიანი ძალიან კარგად იმახსოვრებს ამას. ეს რისთვის არის საჭირო? იმისთვის, რომ როცა ყურადღება გექნება და თქვენ ველზე გაჩერებული, ხოჯა ესეთი სუგახსო თქვენი თავით, ეგ ძალიან დიდი პლუსია. მეორე ერთი სხვა ინფორმაციები, რაღაცა ისეთი მოგწონთ თუ არ მოგწონთ, უკვე დიდი მნიშვნელობა აღარ იქნება, იმიტომ რომ ის როგორც ფილტრი ისე იმუშავებს, არ გაატარებს. იგივე ეს ვირუსებზე თუ წავიდა ლაპარაკი, რაცა უნდა გაიგეთო ეს ნიღაბი და ისე, ის ისეთი პატარაა, რომ შეიძლება გაეპაროს კიდევაც რაღაცა, მაგრამ აი ამ ველში, როცა ეს ველი ძლიერია და გამაგრებული და ყურადღება როცა გამაგრებული უნდა ყველა დროს თავის პრიორიტეტი აქვს. Ну დღეს ეგეთი ის ჩამოყალიბდა ჩვენს ხოლებაში და ამიტომ ჩვენც უნდა ავყვეთ ამას. სხვა რა გზაა. Ხო და ამ ველში უკვე ყველაფერი რაც შემოა ვირუსი იქნება თუ სხვა რაღაცა იქნება ინფორმაცია ჭუჭყიანი, ეგეც იგივე ვირუსია ჭუჭყიანი ინფორმაცია, ეს არაფერს არ შემოუშვებს, სანამ შემოა იქვე გაიწვება. ანუ არ შემოაღწიოს იმენა ფიზიკურ სხეულში, ფიზიოლოგიაზე. აი ამისთვის არის კიდე ყურადღება საჭირო. ხო და დანარჩენ იმეებზე კიდე აღარ მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. მე თვითონ მიხვდებით და თვითონ დრო გვაჩვენებს. თავარია ჯერ ვისწავლოთ კარგად ყურადღების გაცნობიერება. Тавджихи цхнарат, комфортуват, камцхоба, шевикменит, уродрива схеузе, მოყვებით ტემპში, აღარ ვიმეორებ. ფეხები გავძიეთ, ტემპები სწორად. მოძრაობა ჩავიძიეთ, ბოლომდე ჩავედით. ავიციეთ, გავძიეთ ხელები. დავდეთ გორკა. Мозраова планка, чавый цвет. Малый цвет, колка. Давджикит. Кутхай. Чавый цвет, пихай, давджикит. Мозраова. Чавый болонбен. Хэлби, давджит, колка. Планка, молодцы,
და მომედით დაჯექით. უთხე დავიწყოთ. დავწერთ დავწერთ. ჯამჯექით. გორდა. ვარდა. ჯამჯექით. გორდა. დავჯექით. გამჯექი. ფილები დავდეთ. დიაფრაგმული სუნთქვა. აქცენტი ამ სუნთქვაზე. Скрозе. Давайте, гаузе это хеви. Теперь история. Мозрова. Давид. А Давид Горка. Это ура дрема Мозровазе. Das Reuse. Plaga. Jauzi. Jauzi. Маржина пехи. Рацхина. Давайте. Давайте. Давайте хилеви. Горка. Планка. Чао цвет. Цвет горка. Маджина пехи. Мацхина.
გადახელები გორდა. Чаоцид. Чаоцид. Ჩვენ ოფეხი მასხენა ფეხები ერთად. გავიზნიხეთ ძელში. ავწიეთ მასხენა ფეხი. ვისაც არ უჭირს, შეუძლია აწიოს მასხენა ხელიც. Сучис хелиудес. Давет хели. Ивадет крыши. Мухлевши мухает. Правосует. Марджина прихрел цвет. Марджина хели. Да, обед. Миванет прихрел. მოხარეთ ფეხები. მუცელი დავადეთ. ჯერია აკიდა ფეხები. დავადეთ უკან. ვისაც არ უსურდება ფეხები ბოლომდე არაუშავს. და ნემნემა გავსვით. მოხარეთ. დავით წინ. გორკა. პანკა. მასხლი მივატრიალეთ ფეხები, ვიპრიალეთ მასხლი. ავწიეთ ხელი. Горка. Марья Фрихи. Масхана. Алис.
მოგვიაზიეთ დაბეხერები. Горка. Ланка. Давайте. Давайте. Горка. Марсхана пехиди динабиджи. Тепи мова треялет. Марсхана хели гавдет. Кагар гауциет техеми. Да маджуна хели гауциет. Хели гаудет. Терпи мова дреалет. Масхена хели рацит. Каушарет уладрыба. Таупись. Хели. Завет. Мохли. Гауцит. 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 Таси. Хреби дагуа и дагуа маху. Шале кула древа. Чего этот хлебный? На полный. По-моему, нет. Каучерит кулка. Авоцей порка. Маджи на прихиди дина биджи. Масхи на прихи мова трейлет. Маджи на хели даудет. Масхи на оцей. Кашар кула треба. Замови да хели. Да обед. Терпи мова триалет. Да осурет. Маджи на хели рацит.
მოიძიეთ. გავხსნით თასი, გავაკეთეთ. ხრები დავა, იდაპურები დავა. შევარდეთ ხელები. იდაპურები. გავაჭრეთ გულთან. გავწევთ. დავდეთ. დავდეთ. ავიწე გორკა. მოდერა ფეხი გადმოწიეთ. მარცხენა. ავიწეთ. ვას ხეობზე არ გავიცდება. დავდეთ. დავდეთ გორკა. ლანკა. კარები როგორც მუხლებსდები ისე იწევიან. კაცისთვის თუ უჭით არ არის პრობლემა. ერთი გოპა. მარჯვენა ფეხი წინ. მოდრეა. გავიზნიქეთ ძელში. გავშალეთ ყურადღება. გადავიწიეთ მარცხენა ფეხისკენ. გავიწიეთ. დავდეთ ხელი. მოატრიალეთ. ერთი. ფეხების გასწორება თუ გიჩით, შეგიძლიათ მოხრაოთ. ცხენა ფეხი. დავიწყეთ ძელში. სამკუთხედი ბიჭერია. დავიწყეთ. გავშალე ყურადღება. ავიწყეთ. მოატრიალეთ ფეხი. დავამდე ჩუაში. და მიტრიალეთ ნახში. უბრალოდ ხელები. დავიწყეთ მარჯვენა ფეხზე. გავშალეთ ყურადღება.
გავიწიეთ. მაჟინა დეხ მივატრიალეთ. გავიწიეთ. გავშალეთ ყურადღება. გავიწიეთ. ხელები გავუმორა. ერთ ხაზზე ფეხებთან. გავიწიეთ. ყურადღება ან სხეულზე, ან გავშალეთ პერიფერიული ყურადღება. გავიწიეთ თავი. დავეთ ხელები ვცდილობთ, ხელები ცოტათი გავწიოთ და დიდაბოლოს დავდოთ. გავშალეთ ყურადღება. გავიწიეთ. დამშვით. კომფორტულად. ხელები გავგეთ. ხემარისურა. მათ ამავე სიმთხავთ ხმართ. გავშალეთ ყურადღება. დავაფიქსირეთ ვიჭერია. ცოტა წარმოიდგინეთ, რომ გარშემო გაქვთ ესე ველი ელექტრომაგნიტური ან აურა, როგორც ახსენეთ, და აზრის და აუცილებლად გრძნობაც ეცადეთ, რომ ჩართოთ აზრთან ერთად. შეგვიძლია ძალიან კარგად იმიტომ მოხსოვრები, რომ ჯერ მაქსიმალურად გრძნობა აქვს, გან სიტყვებსაც ენერგიას უფრო კარგად იმიტომ მოხსოვრები, რომ გრძნობა
და იმ გრძნობაზე სიტყვების ახსნა ძალიან კარგად აძლევს ადამიანს იმ საშუალებას, რომ დაიმახსოვროს, რაც ჭირდება. ამიტომ თქვენთვისაც აზრი და გრძნობა ერთად ძალიან კარგად მოგცემთ მაგის საშუალებას, რომ დაიმახსოვროთ. ავიციეთ, ფეხები გაუწიეთ. მოძრაობა. ხელები გორდა მოძრაობა პლანკა დავწით დაბეთ მუხლები დავიციეთ გამოკვეთით ხერხემალი მაცხენა ფეხის მოკვეთით ხელი სპილოთ დარო დავწიოთ შეიძლება გუბერნატორება გაუშტ დავით მასნახელი ესე გამარჯვება ხერხი დავაწიე ისევე როგორც შეუძლია ძალიან არ დააწვეთ ამაი ტკივილი ოდნა მუშა გრძნობა კუნთი მუშაობს ყურადღება კავშალით ორთანავე ხელით მოუპირეთ ორთავე ფეხს დავაწიკეთ. მოყვით ფეხებს ისე. ავიციეთ. ფეხისტები დაბლა დავკეჭეთ. დავწიკეთ ისევე. ისტიტები გამოგვაჩით. მოხლები აწიეთ. ხელები. დავით ხელები დუეტა. ხელები. ისტიტები გორდა გამოწიეთ მარჯვენა მარცხენა გავწიეთ
სხეულზე, მოძრაობაზე. ნაპა. დავიწყებ. Курка. Дамчики. Дамчики, кахицы. ხები ეს შიგნიდან წარმოვიღეთ აკა შეძლებს დაგორად შევაერთეთ დავიცით აქ თუ ბიჭი შეგელია თავზეათ ეს მუხა და ისინი როშერეთ გულად გამოკაჩეთ აკაჩებილია ესე მოკიდო ფეხს თორე ფეხშდოდ იყოს მუხში არ მოხარდა გადავწიეთ чего я упро мат через полночи калшанет поребрева სწორედ მოხარეთ მარჯვენა ფეხი და დავიწყეთ სწორედ დავადოთ მიკროფონი вообще это город рыба
მოგვიწიეთ შემო. ბავშვი ხულობდება. ხულობდება, გავიწყდება. შემოვიხვიეთ ვიბრიანტი. ფიქსაცია ყურადღებაზე. Все кутхай. Ხელები ფორკა ლანკა ჯავცი Thank you.
Видите, это хорош. Натикит. Видите, мог идет. Он цвет. Конечно, цвет там. Я сделал там, месяц в Горбаму. Да, прихистите бегал цвет, желебил цвет. Да, цвет, желебил. Сам отрубит, месяц садга учит его прихлеби, а цигары полгода. Говорят, месяц садга учит, месяц чего бля, да, да, прихлести треби, хэнс бурюс. Да, цвет. Вечернее. Теперь вы этот. Ну, хочет чуть-чуть. Вот так.
ფეხი მარცხენა. დავალეთ მოხარებს ხელები. გავძიეთ ხელებიც. დავალეთ მარჯვენა ხელი. მარცხენა მოტრიალეთ. ფეხები ჰორიზონტალურად. მარცხენა დავალეთ, მარჯვენა მოტრიალეთ. გავძიეთ უკან ხელები. მოძრაობა რამიცი მოკა ლანგა დავწიეთ ავწიეთ ჯეკით უთხე ავიციეთ მოხრები გავდეთ ავიციეთ თავი მაქსიმალურად დაბრა ისაც უჭირს ფეხები შეუგი არ გასწორებს მოხრებით გავასწორებთ ფეხები ზეობა დაჭიქით ხუთი აკა ჩემერეთ მოხლები მოხარ გავიზიქეთ წელში თავი რომ მოცელი მიადოთ ფეხებს დავიწიეთ და ხელები გავწიეთ წილი
მოწით. Да, бабжики помогут у вас. Чего я смотрю, это с хараджей, да, мама Ahojte, ale trocha prekvírujú na poradku vám. Შეგეძლოთ დაწვეთ, მოეშვათ. Ძალიან გთხოვთ, თუ რამე ისეთი კითხვა გექნებათ, ანუ ვერიდოთ, მომწერეთ. საგურველა შეძლებით დაგვარა, გიპასუხებ და აი ხა თავიდან რაც დავიწყე, ისეთი გაზეთაცა რა ადამიანს გამახვილებული ყურადღება. Ის მე გამოიმუშავებს პრაქტიკასთან ერთად და ის რასაც ადრე ვირამჩნევდა ადამიანი მე პირდაპირ ხედავს. Ну, ეს საკურველია გზნობის დონეზეა ყველაფერი და ეგზნობ რო ეს შენი ირგვლივ რაღაცა ენერგია როგორ არის გამაგრებული. იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ აცნობიერებ და გზნობა და აზრი ერთად ეს გაზრდის იმის საშუალებას, რომ კარგად დაიმახსოვრო. მომავალში ხოდრამდე, კარგად იხარით.